ჩვენ უნდა ალბათ შევაჯამოთ ჩვენი პირველი ლექცია და ვისაუბრებთ ახალი დროის ყველაზე სახასიათო ნიშანზე, ალბათ რაციონალიზმზე და დემითოლოგიაზე, დემითოლოგიზაციაზე. ხოჩოს მაქს ვებერს ეკუთვნის სიტყვები, რომ ახალი დრო როის ყველაზე მნიშვნელოვანი ნიშანი არის სწორედ დემითოლოგიზაცია. Და ეს გულისხმობს იმას, რომ რელიგიურ სამყაროს რელიგიური სურათიდან გამონთავისუფლდა ცხოვრების სხვადასხვა სფეროები. რას ნიშნავს მაინც დემითოლოგიზაცია? Ну, ამისათვის ჩვენ უნდა ახსნათ ის გარემოება, რომ ადამიანი სამყაროს აწესრიგებს, ან იშინაურებს სამყაროს თავისი უნარები და მას გააჩნია სამი ძირითადი უნარი: წარმოსახვის უნარი, ნებელობის უნარი და შემეცნების უნარი. აი, წარმოსახვის უნარი გულისხმობს იმას, რომ ადამიანს აქვს წარმოსახვა, ის ქმნის გარკვეულ ხატებს და აი ამ ხატების მეშვეობით ის ქმნის სამყაროს სურათს, ის ქმნის სამყაროს კონსტიტუციას. როგორც წესი, ნაცნობ ხატებით ის ქმნის უცნობ ხატებს და ის აწესრიგებს იმ ბუნებას, იმ სამყაროს, რომელსაც ის არ იცნობს, აი ნაცნობი ხატების, ნაცნობი წარმოსახვების საშუალებით. როგორც წესი, მაგალითსაც ჩვენ შეგვიძლია მოვიყვანოთ მითები, რომელიც ხასიათდება გარკვეული ანთროპოცენტრიზმით და ეს არის ესეთი ნათელი მაგალითი იმ აზროვნებისა, როდესაც ადამიანი ქმნის ხაც, მაგალითად უფრო ნაცნობ ხაც ადამიანის ხაც და მას უქვემდებარებს უფრო უცნობ ხატ, უცნობ სამყაროს ბუნების სხვადასხვა მოვლენებს. მაგალითად ის ქმნის რომელიმე ღმერთის ხვაც, მაგალითად ტყის ღმერთი, რომელსაც აქვს ადამიანის თვისებები და შემდეგ ის ასე ვთქვათ უქვემდებარებს აი იმ სამყაროს, რომელიც შესახებაც მან ნაკლები იცის, სწორედ აი ამ ვთქვათ ადამიანური სახის ღმერთის ღმერთს. აი ამ მსოფხვედველობას, რომელიც აიგება წარმოსახვის უნარის საფუძველზე, შეიძლება დავარქვათ მითოსური მსოფხვედველობა. და ეს არის სამყარო, რომელიც აიგება ხატებით და ადამიანი ცხოვრობს გარკვეული წარმოსახვებით, გარკვეული ხატებით. მისთვის არის პირველ რიგში ის ხატები, რომელიც მას ასე ვთქვათ, რომელშიაც ის აღიზარდა, ის ტრადიცია, ის გადმოცემები, რომელიც აწესრიგებს სამყაროს და რომელშიაც ადამიანი ცხოვრობს და ის ამ სამყაროში არის გარკვეულწილად დაცულად გრძნობს თავს. აი სხვა უნარი, რომელთაც ადამიანი აკონსტრუირებს ქმნის სამყაროს, არის ნებელობის უნარი. ნებელობის უნარი არის არჩევანის გაკეთების უნარი და ადამიანი ყოველთვის აკეთებს გარკვეულ არჩევას, რაღაცა პრინციპის რომელიღაცა პრინციპს ირჩევს და შემდეგ შეუძლია ამ პრინციპის საფუძველზე შექმნას სამყაროს გარკვეული სურათი. მაგალითსაც ადამიანმა შეიძლება აირჩიოს ვთქვათ სიკეთის პრინციპი, თქვას რომ სამყაროში ყველაფრის საფუძველი არის სიკეთე და ამ პრინციპის საშუალებით ის ქმნის სამყაროს და ის ქმნის შემდეგში უკვე ქმნის წარმოსახვასაც. აი ეს პრინციპი ამ ნებელობის უნარზე დაფუძნებული მსოფლმხედველობა არის რელიგიური მსოფლმხედველობა და ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ რელიგია რწმენა წარმოუდგენელია თავისუფალი არჩევანის გარეშე. ხშირ შემთხვევაში ურევენ ხოლმე მითოსურ მსოფლმხედველობას და რელიგიურ მსოფლმხედველობას ერთმანეთისაგან, მიიჩნევენ, რომ რელიგიურობა, რელიგია სახლობს მითოსში, სახლობს ტრადიციაში, მაგრამ ის, რომ ჩვენ რელიგია ხვდება გარკვეული
ან ტრადიციულ საზოგადოებაში ეს ჯერ კიდევ არნიშნავს, რომ თავად რელიგიის სახასიათო ნიშანია ტრადიციაში ყოფნა. ადამიანი რელიგიური ხდება მხოლოდ მაშინ, როდესაც ის თავად აკეთებს არჩევანს და არა იმის საფუძველზე, რომ ის ცხოვრობს გარკვეულ წარმოდგენებითა და გარკვეულ ტრადიციაში. Შემდეგი უნარი, რომელთაც ადამიანი ქმნის სამყაროს და აკონსტრუირებს სამყაროს, არის შემეცნების უნარი და ეს გულისხმობს იმას, რომ ადამიანი ქმნის სამყაროს სურათს მხოლოდ იმის საფუძველზე, თუ მას გააჩნია არგუმენტები. ანუ შესაძლებელია ადამიანს ჰქონდეს წარმოდგენები, შეიძლება ჰქონდე გააკეთოს არჩევანიც, მაგრამ არსებობს შემეცნების უნარი და ადამიანები შინ შემთხვევაში აკეთებენ თავის ცხოვრობენ იმ სამყაროში, რომელიც არის მყარი, რომელიც აიგება მხოლოდ არგუმენტების საშუალებით. ეს არის ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი და უნდა გავესვას ხაზი იმასაც, რომ ეს უნარები არ არის რაღაც ერთმანეთისგან გამიჯნული. ადამიანი მთლიანი არსება, მას სამივე უნარი აქვს და მნიშვნელოვანია, რომ ხშირ შემთხვევაში არ არის, ესე იგი, ვთქვათ, მითოსული მსოფლმხედველობის დროსაც რასაკვირველია, მონაწილეობს ნებელობას, მონაწილეობს შემეცნებაც, რასაკვირველია მითის აგების დროსაც ადამიანი, ვთქვათ, წარმართველი არის, აქ ერთ-ერთი უნარი, წარმოსახვის უნარი, მაგრამ ნებელობაც მონაწილეობს, ანუ შემდეგ ის ხდება გარკვეული რელიგია, გარკვეული მითი და ადამიანი შეიცნობს კიდევაც გარკვეულ სამყაროს აი ამ მითის საშუალებით, ისევე როგორც რელიგიური მსოფლმხედველობის დროსაც ადამიანი ქმნის თავისთავად გარკვეულ მითოლოგიასაც და ის შეიმეცნებს კიდევაც სამყაროს აი ამის საფუძველზე. და თავად მეცნიერულ მსოფლმხედველობის დროსაც არ უნდა წარმოვიდგინოთ იქ, რომ ვთქვათ, ან მითოსი, ან რელიგია, ასე ვთქვათ, დაძლეული არის. ეს არ არის ასე, ასე ვთქვათ, შემეცნებელი ადამიანიც რასაკვირველია თქვნის სამყაროს სურათს, გარკვეულ მითოლოგიას, უბრალოდ ეს მითოლოგია არის არგუმენტებზე დამყარებული და ის ირჩევს თავის აკეთებს არჩევანს ესე იგი არგუმენტების საფუძველზე. აი ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ დემითოლოგიზაცია ნიშნავს იმას, რომ შუა საუკუნეებში ტრადიციულ საზოგადოებაში, მიუხედავად იმისა, რომ ეს იყო, ვთქვათ, წარმართველი იყო რელიგია, მაგრამ ადამიანები მაინც შეგვიძლია ვთქვათ, რომ გარკვეული აზრით მაინც ცხოვრობდნენ მითოსურ სამყაროში, ცხოვრობდნენ გადმოცემაში გარკვეული ხატებით და ტრადიციულ საზოგადოებაში შეიძლება ეს პარადოქსული რაღაცა ვთქვათ, რომ არჩევანიც კი არ არსებობდა, როდესაც არჩევანი არ არსებობს, იქ არ არსებობს რელიგიაც. უბრალოდ შენ შეიძლება ცხოვრობდე რელიგიური წარმოდგენებით, რელიგიურ სამყაროში, მაგრამ ეს იყოს სხვისი შექმნილი და ამდენად ეს წმენა შენთვის არის არა თავისუფალი არჩევანი, არამედ სწორედაც რომ გარკვეული მითი, გარკვეული ხატი, რომელშიაც შენ ცხოვრობ მხოლოდ იმიტომ, რომ ცხოვრობ და შენი წინაპარი. რა ხდება ახალ დროში? ახალ დროში რაციონალიზმის შემოსვლით შემოდის, ასე ვთქვათ, მეცნიერული მსოფლმხედველობა, შემოდის მეცნიერება და სამყარო თავისუფლდება მითისაგან, ხდება სამყაროს განჯადოება. ანუ საინტერესოა, რომ ადამიანი მეტწილად ცხოვრობს ტრადიციაში, საგნები არის ჩვენთვის არა უბრალოდ ის, რასაც ჩვენ ხედავთ, ეს არ არის
გარკვეულ მხოლოდ შეგრძნება კი არ არის, არამედ ჩვენთვის ამსაგნებს, ჩვენ ცხოვრობთ გარკვეულ კულტურაში, გარკვეულ ტრადიციაში და ის რაც ჩვენს გარშემო არის, ეს არის ასე ვთქვათ გარკვეული მითი, გარკვეული ამბები, გარკვეული გადმოცემები. ჩვენთვის მაგალითად ნებისმიერ საგანს ვთქვათ ჭიქა არ არის უბრალოდ ჭიქა, არამედ ეს არის რაღაც უფრო მნიშვნელოვანი, რაც ამის უკან ადგას, ან ვთქვათ ბაბუის ხმალი, ან ბებიას სათვალე, ან ვიღაცის წიგნი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არის ან ბუნებრივია საგნების უკან არის გარკვეული მითი და ჩვენ ცხოვრობთ აი ამ მითოლოგიაში და ადამიანი ახალ დრომდე ცხოვრობდა აი ამ მითოლოგიაში და ახალ დროში ხდება სივრცეების და საგნების გამონთავისუფლება მითოლოგიიდან და იწყება მეცნიერული მსოფლმხედველობა, რომელიც იღებს და აკონსტრუირებს საგნებს როგორებიც ისინი არიან დაფუძნებული მხოლოდ შემეცნების ურარზე და არგუმენტებზე. ეს სამყარო ყველაფერს უყურებს ეჭვის თვალით და სამყაროში შემოდის მხოლოდ ის, რაც არის უეჭველი და რაციოს მიერ ასე ვთქვათ განხილული. აი ჩვენ გვინდა ამითი დავასრულოთ ჩვენი პირველი ლექცია და ბუნებრივია გექნებათ ასე ვთქვათ დავალებაც.